შეყვარებულობის კალენდარი არ არსებობს. ან ხარ შეყვარებული, ან არა. დრო და სივრცე აქ პირობითი მოცემულობა. მაგრამ მაინც არსებობს თარიღები, რომელიც ურთიერთობებს განსაკუთრებულ ელფერს აძლევს. დღეს 14 თებერვალია. მსოფლიოს ნაწილი შეყვარებულების მფარველის, წმინდა ვალენტინის დღეს აღნიშნავს. ჩვენ უბრალოდ ვალენტინობას რო ვეძახით. დროების ჟურნალისტის სესილი ბოჭოიძის გუდამაყარსა და საბადურის დღეში მომზადებული სიუჟეტი გულგრილს არც ერთ თქვენგანს დატოვებს. შეყვარებული წყვილების ისტორია, რომელთაგან ერთი სულ ერთი წლისაა, ხოლო მეორეს თითქმის საუკუნეა კავკასიონი დახურებს. სადღა გათხო ქალო, სადა გიჩინო ქმარია, ლუთხუ მიმამწოს დედაო, ლუთხუბის მთადა ბარია. ლუთხუბის მთასა და ბარს სოფიო წიკლაური ბავშვობიდან უმღერის. გუდამაყრის ოდესღაც დიდ და ძლიერ სოფელს ახლა ორნი შემორჩნენ. სანამ გაზაფხულზე მეზობლების სახლებს დაუბრუნდებიან, აფციაურები კერას არაცივებენ. არ გწყინდებათ? სოფელი არა, არც სოფელი და არც ერთი მეორე. ერთმანეთს ცხოვრება 57 წლის წინ დაუკავშირეს. მას შემდეგ კი უერთმანეთოდ არც ერთი დღე არ ახსოვთ. გარიგებით ვარ გათხოვილი ძველებურად, ბაჭანკლებით ადრე რო იყო ისე ვარ გათხოვილი. ხო, ასე რომ ჩვენ ერთი მეორე არ გვიყვარდა. ნუ ვიცნობდით კიდე ერთ სოფელში ვიყავით და ზრდილები, მაგრამ სიყვარულთა და როგორც ასეთი რო ყარებიყო და ან ერთად მისვლა მოსვლა ქცოდნიყო, ეგ არ არსებობდა. წეღან მოიუტყო არ გვიყარა, მე ძალიან მიყვარდა. ხო და ძალიან მიყვარდა და სადაც მიდიოდა მოდიოდა, სუ ვიცოდი რას აკეთებდა და უნდა არ ხდე, არ ხდებოდი. მე ადა გახსოვს იქ მთაში რო ვიყავით საქონელში, კოლექტივის საქონელშია? კი, როგორ არის? ხო და მე იქიდან რო ჩამოვიდოდით და ჩამოვიტანით პროდუქცია, ისაც გახსოვს? კი, როგორ არის? ხო, ხო და აი როგორი დრო იყო და როგორი ახალგაზრდები იყავით და რამდენი შეგვეძლო. აი როიტყვენ კაცის მონა, ოჯახის მონა. ხო. და გაგეკეთებინა ყველაფერი. შენ უნდა გაგეკეთებინა ყველაფერი. საქმეს ერთად უნდა ყოფილიყავით მთაშიც, ბარშიც. სახლში რომ მოვიდა და კაცი დაждდებოდა, დაიბანდა, დასუფთავდებოდა და დაждდებოდა. ქალსა ბავშვსაც უნდა მიეხედა, საჭმელსაც უნდა მიეხედა. თუ პური არ იყო გამომცხარი, პურიც უნდა გამოგეცხო. სხვაფერ თუ რა პირი გამიშოვოთ თუ თქვენს ამბობთ. ამას ყველაფერსა და დილით როცა ადგებოდით, ძროხებს რო დავწელავდი, რამე იქეთ ეკეთა, ისივ ამის გვერდში უნდა ყოფილიყავდა, ისე წავსულიყავ მთაში. დაღარიწყდა ახალგაზრდობა, მიდი, მიდი, ნუ გეზარება. ხო. მაგრა იმუშავე, მაგრა. ანდაზა რო არის, არ გახსოვს? მოიგონე ჯიელური ვარაზგარგებს ბერკაცული. აბა მიდი. ხუბი და აყალბაყალი და ეს ღალატი და ისე ჩვენში არ მოდიოდა. წესი იყო ისეთი, რომ უნდა აგეტანა. ცოლსაც უნდა ქრმის ხასიათები. თუ კი მოღალატე არ იყო. ხა. და ქმარსაც უნდა ეტანა ცოლის ხასიათი შვილების ხათრით. შვილებს როგორც დედა უნდა, ისე мама უნდა. რა თქმა უნდა, ცოლშვილი კარგია. ოჯახი საშიხარულო და საშიყვარულოა. მეუღლისგან განსხვავებით, ამ მაყმთიულ ქალს საკუთარი გრძნობების საჯაროდ გამოხატვა არ უყვარს. სიყვარული რა არის, არ ვიცი, მაგრამ იმით უნდა მიხვდეს ის ჩემი ქმარია, ჩემი შვილია, განმარტო ქრმის სიყვარული. ხო, რა ქვია სიყვარული, არა? შვილია რომ
მე ერთგული ვარ ინისი. ჩაცმაში, ზახურვაში, მოქსოვაში, გარეცხვაში, ძიმა, საჭმელში, ძიმაში, ძიმაში. თუ არ მინდა ისა, ხო არ გავაკეთებ იმას, ხო? ყველანაირად რომ ვეყდნობი არის სიყვარული. აი ხაც ეს ძლის რო ზივარ და დავეცერი და ამაყენებს, ეგ არის სიყვარული. Ну ჩვენ მუდმივი კითხვა-პასუხის რეჟიმში ვართ. ზოგჯერ საერთოდ არც ვსაუბრობთ და ისე გვესმის ერთმანეთის და ალბათ ინტერესები. პირველ რიგში პატივისცემა და პატივისცემთ ერთმანეთის აზრებს. ერთმანეთის აზრებსა და ოცნებებს განსაკუთრებით აფასებენ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ საყდრიანში. მე ვარ თეო და ჩემი მეუღლე ნიკო. და საყდრიანში ავიხდინეთ ერთ-ერთი ესეთი ბავშვური ოცნება, რომ გვინდოდა ქონოდა სახლი მანქანა და ძალიან მინდოდა ადრე ჩვენ როდესაც რაღაც ესე შეყვარებულის პერიოდში წარმოთქვი ესეთი სურვილი, რომ მთელი ბავშვობა ამაზე ოცნებობდი თქვა და ნიკომ როგორც ყოველთვის მედიდურად მომისმინა და შემდეგ ესე შეიძინა სახლი მანქანა. ახლა ორივე ამქარავნის მგზავრია. ამერიკული ოცნება საქართველოს მოარგეს და შემოსავლის წყაროდაც გახადეს. სახლი ნომერი 8 ჩვენი გმირების მსგავსად შეყვარებული წყვილებისა და თავგადასავლების მოყვარულთა თავშესაფრად იქცა. ერთი სტუმარი ყავდა და რაღაცა ესე თქვა ზის და რა მაგარია რომ ადამიანებს თავენთის ღაპარი აქვსო და რაღაცა ძალიან მომეწონა ეს ფრაზა და მართლა ეგრე არის რომ აი ყოველდღიური ღაპარი გვაქვს რა. ზღაპრის პირველი თავი ნიკომ 2 წლის წინ დაწერა, როდესაც თბილისიდან საბადურის ტყისკენ გადაბარგების გადაწყვეტილება მიიღო. თბილისიდან დაახლოებით წელიწად-ნახევარია რაც წამოვედი მე საცხოვრებლად, იმიტომ რომ მინდოდა რომ უფრო მეტად სიწნარეში მეცხოვრა რა. ბოლო 2 წელი აქედან დავდიოდი სამსახურში, მაგრამ ის პერიოდი, რასაც მის მანძილზე აქ არ ვიყავი და ხმაურში და ქაოსში ვიყავი, ძალიან დაკარგულა თვითი და ერთ ღამით მომივიდა ერთ ღამეს იდეა რომ აღარ მინდოდა ეს ზედმეტი ხმაური, წამოვედი აქ სახლი ავიშენე საბადურის დღეში მქონდა ნაკვეთი და იმის მერე აქ ცხოვრობ. მაისში ჩამოვიდა თეო. მაისში ჩამოვიდა თეო, მე აღარც გავუშვი უკან და ახლა ცხოვრობ აქ, თკბილობ და ბედნიერად. გოგო რომელმაც სიყვარულის გამო დედაქალაქი დატოვა და მის მთავარდასაყრდენად იქცა, სიონში გაიცნო. პანდემიის დროს ცოტა ადრე ამოვედი სიონში. Ну, нахеро, ну Ником маашენა რაღაცა ესე სამკუთხედის სახლი და მინდოდა ძალიან ამ სახლის ნახვა და მეთქი აქ ვარ თქო და მაჩვენე თქო. Ну, შევხვდით ერთმანეთს და მე ვაჩვენე სიონის სხვა ღირს შესანიშნაობები. რომელი გაჩვენე? ა პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ღამით ვარსკვლავების ქვეშ ცურვა იყო. ჩემთვის ამდენი წელი მე სიონში ვიყავი, მთელი ბავშვობა მეც მან მოქვს გატარებული, მაგრამ ღამით ცურვა ჩემთვის ახალი აღმოჩენა იყო. ხა მე ვუთხარი რომ მეთქი მთელი ბავშვობა თქო, ღამე ვიპარებოდი თქო და აი აქ ცურავდი ტბაში თქო და თან რომ ცურავდი ვარსკვლავებს უყურებდი თქო და შერაშვებოდი მეთქი სიონში და რა ვიცი მე მომბოდი ძირითადად და აი ესე ვაჩვენე ღამით ცურვა რა მაგარი იყო და რაღაცა იმის მერე ბევრი სხვა რაღაცები ნახეთ ვიმოგზაურეთ ორიოს ერთი ინტერესი გვაქვს საქართველოს რაღაცა ესეთი სხვადასხვა კუთხის სიყვარული სიარული და ნიკო ძალიან ბევრს მოგზაურობს და დადის და ნუ იმის მერე ერთად დავდივართ რა. წინ ბევრი გეგმა, სურვილი და მიზანი აქვს, რომლის განხორციელებას აუცილებლად ერთად ყოფნით აპირებენ. ადამიანები, რომელსაც ერთმანეთს უყვართ, ქალვარს ერთად როდესაც რაღაცას აკეთებენ, ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება. რა ჩვენ აი ყველაფერს ერთად ვაკეთებთ მართლა, ეს დაწყებული აი რაღაც მიწიდან დაწყებული, სახლში რაღაც დეტალებით დამთავრებული და ძალიან სასიამოვნოა შექმნის პროცესი. ჩვენთვის მთავარი თემა რა არის? რომ მხოლოდ თებშია თავისუფლება. სიყვარული და თავისუფლება.